Axis მომსახურების გადახდა მობილური ტელეფონის საშუალებით QR კოდითაც იქნება შესაძლებელი, რომელიც A კატეგორიის ტაქსის ნებართვის მფლობელებს საქართველოს ბანკისგან უფასოდ გადაეცემათ. ამის შესახებ დედაქალაქის მერმა მუნიციპალიტეტის მთავრობის ხდომაზე განაცხადა. კახაკალაძის განმარტებით QR კოდი საქართველოს ბანკის აპლიკაციის მეშვეობით მარტივად ფუნქციონირებს, რომლის გადმოწერაც სმარტფონებშია შესაძლებელი. შესაძლებელი ხდება QR კოდით გადახდა ტაქსის მგზავრობისას. QR კოდი ყველამ ვიცით თუ როგორი არის, მე გაჩვენებთ ახლა ზუსტად. ეს არის საქართველოს ბანკის პროექტი, კონკრეტულად მე რაზეც ვსაუბრობ ახლა, რომელიც მათ შემოგთავაზეს და რა თქმა უნდა დაიმსახურა მოწონება, იმიტომ რომ საკმაოდ საინტერესო პროექტი არის. ძალიან ალბათ ვისაც გვიმგზავრია ტაქსით, არის შემთხვევები, როდესაც იხდი გადასახად ტაქსის მგზავრობის დროს, ხან ხურდა შეიძლება არ კონდეთ ტაქსის მძღოლს და გარკვეულ დისკომფორტს იწვევს ეს.